მოგესალმებით, დაგიბრუნდით ბევრი სიახლეებით. როდესაც ვიმყოფებოდი საქართველოში, მქონდა ერთ-ერთ კომპანიასთან შეხება, რომლის სახელიც არის ШՊС ექსპრეს სერვისი. დამიკავშირდა მისი მენეჯერი და განვაახლეთ ჩვენი ურთიერთობა, რის შედეგადაც მივიღეთ გადაწყვეტილება, ვინც მიბრძანდება თბილისში კონკრეტულად სარაჯიშვილის 2 რაშის ვისოლის გვერდზე, პრომოკოდით სიხათი, მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას. ეს სიახლეა მისი მოხარებლებისთვის, ასევე ყველა ჩვენი მაყურებლებისთვის. მიბრძანდით მათ, მიიღეთ სრული სერვისი და ჩემი პრომოკოდის თქმის შედეგად მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას. ამისთვის კი საჭიროა ხოლო ჩვენი YouTube არხის გამოწერა, ყველა ვიდეოს დალაიქება, შემდეგ დაწერეთ კომენტარებში თუ როგორ მომსახურება გაგიწიეს ბიჭებმა, ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობ თქვენდამი პოზიტივს, მაქსიმალურად ვცდილობ თქვენდამი სიკეთის კეთებას. ეს რეკლამა არ არის დასპონსორებული, ასე რომ მიიღეთ ჩემგან გვერდში დგომა და ერთგულება. რაც შეეხება ჩემს მიერ დასმულ შეკითხვას, რომელიც იყო გათამაშება, მოიგო 2 მონაწილემ, მეორმა მიიღო მონაწილეობა, მაგრამ 2 გამოვიდა სწორი პასუხი. პირველი მოდელი იყო ფორმულა 1, მეორე მოდელი იყო BMW M3 46 კუპე. მესამე იყო SL 5.5 კომპრესორი, რომელმაც მხოლოდ 2 ადამიანმა გასცა 2 კითხვას პასუხი და მიიღო ჩემგან 50 ლარის ფულადი ჯილდო, ესე ვთქვათ. ეხლა კი წარმოგიდგენთ ლეგენდარულ ავტომობილს, ნამდვილ ლეგენდას 1973 წლის Ford Mustangs. თავდაპირველი დიზაინი შეიქმნა ფალკონის ბაზაზე, 1964 წლის 9 მარტს გამოუშვა Ford Mustang-მა პირველი ავტომობილი, რომელიც იყო თეთრი ფერის შავი ინტერიერით. 1964 წლის 17 აპრილს კი წარუდგინეს ნიუ-იორკის ავტოშოუზე ეს ავტომობილი. მის მერე გამოიყურება შესანიშნავად, ეს კონკრეტული ავტომობილი არის 1973 წლის, რომელიც გამოიყურება რეალურად უნიკალურად, ესე ვთქვათ. აი ახლა შევხედოთ კაპოტს, რა იმალება კაპოტ ქვეშ. ხუთიდან 0 8 ცილინდრიანი ძრავი, რომელიც არის ლეგენდარული იმ თაობის, რომელსაც ზედად დგას კარბურატორი და ეს ფილტრი, რომელიც არის უდაოდ შეუდარებელი, რომელიც არის განსხვავებული ამ ავტომობილის ნიშა, ესე ვთქვათ. ასე რომ საბოლოო ჯამში ეს ავტომობილი არის ძალიან კარგ მდგომარეობაში, ჩატარებული აქვს სრული განახლება, ესე ვთქვათ. ასე რომ გამოიყურება ძალიან იდეალურად, როგორც ექსტერიერი, ისე ინტერიერი. ეხლა კი ჩავიხედოთ საბარგულში და უბრალოდ ეს დიდი მასიური კაპოტი, განმასხვავებელი ყველა ავტომობილისგან, თან ესე იხურება. დავუყურავთ, let's go. განმასხვავებელი 3 ღარი ნიშა, ესე ვთქვათ, ჩამგროვებული, რომელიც საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო ვიზუალს ქმნის. ასევე ფარები არის განსხვავებული იმ თაობის, ძალიან ლეგენდარული. ჩემთვის ეს ავტომობილი არის ერთ-ერთი უნიკალური ქმნილება იმ თაობის და იმ დროის იმ რეალურად ისტორია დაწერა ამ ავტომობილმა. ეს კი ჩვენი ლეგენდარული Mustang-ი. დაუმორჩილებელი ცხენი ბუნების. ეხლა კი ჩავიხედოთ საბარგული. არც ისეთი პატარაა, აი ესე გამოიყურება საბარგული. არც დიდი არ არის, მაგრამ საკმაო საბარგულია, ჩაგეტევათ 2 ჩემოდანი და წახვალთ დასასვენებლად მაიამიზე. და შეიძლება ვთქვათ უკან. ესეც გამორჩეული იმ დროისთვის, გამორჩეული 2 ვიხლოპი, 2 კაპუჩი, ესე ვთქვათ. აქაც განსხვავებული დიზაინში ჩასული, რომელიც არის ნიკელებში,
საბოლოოდ ის ძალიან განსხვავებული ინტერიერს და ძალიან მიმზიდველია. ლეგენდარული მუსტანგი აქაც გვაქვს. აღმოჩნდება წეთი, ეხლა კი მინდა დავუბრუნდე, რაც არ აღვნიშნე თავში, ეს არის დისკები. ამ მანქანის განმასხვავებელი, შეუდარებელი და განუმეორებელი Ford Mustang-ის დისკები, რომელიც, რავი, რეალურად ჩემთვის არის ერთ-ერთი უმაგრესი რაღაც რა ამ მანქანაზე. ხო, ეს კონკრეტულად ეს ავტომობილი მიემართება საქართველოში. ეს ავტომობილი არის ჩემი მეგობრების, რომლებმაც გადაწყვიტეს გაყიდვა, ვისაც დაგაინტერესებთ, ამოანათებს აქ ნომერი. დაახლოებით 2 თვეში ეს ავტომობილი იქნება საქართველოში და შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და იხილოთ ეს ავტომობილი, გაიაროთ. თქვენ თვითონ ნახოთ თუ როგორ კარგ მდგომარეობაშია. დანარჩენ კითხვებზე დაუკავშირდებით მე პატრონეს და გაგცემენ ამომწურავ პასუხს. ასე რომ უღრმესი მადლობა, რომ ხართ ჩემთან ერთად. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შემოგთავაზებთ ბევრ საინტერესო ვიდეოებს. ახლა კი რა თუ არა და გავიგოთ და შევიგრძნოთ ნამდვილი ლეგენდარული ავტომობილის ხმა თან ციუზე. ახლა კი დავკოხოთ ეს. რაც შეეხება ავტომობილის ინტერიერს, გამოიყურება შავი ფერით, შავი ფონით. ავტომობილს აქვს ქართული რადიო, ასევე Mustang-ის ლოგო. და შეიძლება თქვა ამ ავტომობილზე ლეგენდარული, განუმეორებელი გადამრთველთა ბერკეტი ესე ვთქვათ, რიჩაგი. ამ ავტომობილს რაც ახასიათებს და რაც უცვლელია და რაც თავისი ნიშა ეს არის 8 ცილინდრის გუგუნი და 8 ცილინდრიანი სიმძლავრე. აი ახლა კი სწორედ ეს გუგუნა როხროხარ 8 ცილინდრი, რომელიც შეუდარებელ ემოციებს განიჭებს, რომელიც გაბრუნებს 1973 წელში, რომელიც მე არ ვიყავი დაბადებული, მაგრამ განვიცდი იმ ყოველივე რაც მაგ დროს იყო თავარი და ემოცია. ასე რომ ეს მანქანა რეალურად არის უბერებელი და რეალურად არის ლეგენდა. რეალურად შენახული ეს ავტომობილი, რეალურად კარგად გამოიყურება, როგორც ინტერიერი, ასე ექსტერიერი. 1973 წელს გამოშვებული Ford Mustang. თავის ნიშა შენარჩუნებული აქვს. ეს ავტომობილი ჩამოვა საქართველოში დაახლოებით 2 თვეში, ვისაც დაინტერესდება, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ მე პატრონეს და თქვენ თვითონ იხილოთ. At least. It's very nice. Nice? I like it. Yeah, I like it. Yeah, it's best. ეს პიროვნებები ამოგაცის უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსები იყვნენ, რომლის გასაუბრების შედეგადაც ძალიან პოზიტიური ადამიანები აღმოჩნდნენ. ბოლოში კი თვითონაც სცადეს დონატების გაკეთება. Thank you.
გავდივართ ბრუკლინიდან, მოკლედ ამ ავტომობილის ბოლო გასეირნება ბრუკლინში. ეხლა მივდივარ პორტში, სადაც ეს ავტომობილი ჩაიტვირთება და უკვე დაიძრება საქართველოს მიმართულებით. ეტაპობრივად გავივლი რა პროცედურებია, მეც პირველად ვესწრები ამ ყოველივეს, ნახავ რა არის საჭირო, როგორ ანაერად შესაბამისად მოგაწვით სწორ ინფორმაციას. ეს ავტომობილი კი ჩვენი Ford Mustang 1973 წლის დაახლოებით 2 თვეში თქვენ ნახევარს იქნება საქართველოში. ასე რომ ბოლო გასეირნებაა ჩვენი Ford Mustang-ის ბრუკლინში, კონკრეტულად და ამერიკაში. ასე რომ let's go guys, ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კარგად იქნება. მთავარია გქონდეთ мотиваცია, მთავარია გქონდეთ მონდომება და წარმატებას არ დააყოვნებს ამ ერთმანეთ. ეს არის პორტის სადგომი. აი ესე მოყავთ ავტომობილები და მოყავთ ავტომობილები. გადიხარ რეგისტრაციას, შეავსებ საფუთებს, ყოველივე პროცედურას გაივლი, რაც საჭიროა. შემდეგ აქ აყენებ ამ სადგომზე ავტომობილს და მიდის უკვე სხვადასხვა ქვეყნის მიმართულებით. იგი მიდის საქართველოში. აი ბევრი ავტომობილია აქ რეალურად გამზადებულია ყველა წასასვლელად. ეს კიდე ჩემი მეგობრების Mustang-ი.
გაივლის ახლა დეტალურ შემოწმებას, შეამოწმებენ დეტალურად და ჩაიტვირთება კონტეინერში რამოდენიმე დღეში. M550 M პაკეტი და აი ახაც საინტერესო ავტომობილი ვნახე ერთი. აი მარჯვენა მხარეს ბაიკები, ესენი ყველა ემზადება წასასვლელად. აი ძველი რეტრო ავტომობილი. ძალიან განსხვავებული ბაიკები ნახეთ. აუ ეს რა ლამაზია ეს. ბაგი სადაც აქედან უკვე ჩაიტვირთება კონტეინერში და მიემართება რაიონში. მოდის საქართველოში უკვე გაყოლებულია სწორედ დღეს და დღეიდან დაახლოებით 2 თვეში ვიყავ საქართველოში კონკრეტულად. ასე რომ Ford Mustang 1973 წლის. Let's go, Georgia!